ის განცხადებები საგანგაშოა, რასაც ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართ აჟღერებს ქართული ოცნება, ამის გამოვლინება იყო გუშინაც ამერიკის საელჩოსთან გაკეთებული განცხადება, დაკავშირებული განცხადება, როცა პირდაპირ საბოტაჟისკენ მოუწოდა უყვარსექსი ყვაყობახიძეს, მოსამართლეებს, რომ თუ ერთ მოსამართლეს აქვს პრობლემა ამერიკაში გამგზავრებასთან დაკავშირებით, თელმა მოსამართლეთა კორპუსმა, რომელიც ჩართულია შესაბამის პროგრამაში, საბოტაჟი გამოუცხადოს თურმე უნდა ამერიკას. აი ეს თქვა ირაკლი ყობახიძემ, ასეთ განცხადებებს აკეთებს, მე რაც მომისმენია ვენესუელაში მადურო და სირიაში აკეთებს ასად. სხვა მსგავსი განცხადება და ირანში აკეთებენ ასეთ განცხადებს. სხვა ამერიკის ანტიასეთი, ანტიამერიკული განცხადებები მე ბოლო პერიოდში არ მომისმენია ნამდვილად. რუსეთს სხვა ჩართული რა თქმა უნდა. აი როგორ ბატონი რა ინსტიტუტი რაჭირდა და ეხლა ეს ყველაფერი და კლასს მიმართეს ამის. ამერიკის შეერთებული შტატების ასხერი დაუქმნიათ რომ მე მათ ვინმე არ დაასანქცირო და ის ის შეშინდა ოცნებას. და ოცნებაც ცდილობს ქართულ ოცნებას ცდილობს დისტანცირებას ამერიკის შეერთებული შტატებისგან დასავლეთისგან ევროპისგან იმიტომ რომ ამერიკა დასავლეთი როკავშირი ნიშნავს უფრო მეტ დემოკრატიას უფრო მიუკერძებელ თავისუფლად სასამართლოს დაცულ სიტყვის თავისუფლებას, დაცულ ადამიანის უფლებებს და ანგარიშვალდებულებას ხალხის წინაშე, რომელიც არც ერთი ქართულ ოცნებას არ სჭირდება. ქართულ ოცნებას იყოს, უნდა იყოს საქართველო. ივანიშვილის უკანა ეზო, ბოსტანი, სადაც გადაწყვეტილებებს იღებს არა ხალხი, არამედ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული კლანები. აი ეს რეალობაა ქვეყანაში, რასაც გვთავაზობს ქართული ოცნება. მაგრამ ჩვენ დებატებთან დაკავშირებით, კონკრეტულად აი და რა გიბოთო, გიბოთო. ის დაწინეს ხელს უშლის ამ. გიბოთო, გიბოთო, რომ რა შეიძლება დებატების საკითხი. ევროკავშირში გაწევლიანება არის საქართველოს ისტორიული შანსი და შესაძლებლობა და ამაში უამრავმა ადამიანმა ძალიან დიდი ფასი გადაიხადა ჩვენი ისტორიის მანძილზე, მათ შორის სიცოცხლის და სისხლის ფასია გადახდა. ეს შანსი არის ახლა ამ კონკრეტულ მონაკვეთში, ეს უნდა გამოვიყენოთ. მაგრამ ქართული ცნება ნაცვლად ამისა, რომ ეს შანსი გამოვიყენოთ, ყველაფერს აკეთებს, რომ უარი გვითხრას ევროპამ ამ შესაძლებლობაზე. სწორედ ამიტომ ჩვენ დავნიშნეთ დებატები, რომ ხალხმა უნდა იცოდეს ის რეალობა, რასაც ქართული ცნება გვთავაზობს, რადგან სხვა ფორმატები ქართული ცნებასთან პირისპირ დისკუსიის, დებატების არ გვაქვს არც მათ მიერ კონტროლირებულ ტელევიზიებში. და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ საპარლამენტო ფორმატში გვემხილებინა ქართული ცნება იმ ვერაგობასთან დაკავშირებით, რაც აქვს ჩაფუქრებული, რომ ცდილობენ როგორმე უარი გვითხრან ევროკავშირში საქართველოს წევრის სტატუსთან დაკავშირებით. და ჩვენ რა ინფორმაციის მოსმენას საკუთრებით? ჩვენ გვაინტერესებს რატომ არ აქტიურობს ქართული ცნება, თუ ნამდვილად უნდათ ევროპაში ინტეგრაცია? რატომ არ ჩადიან 27-ვე ქვეყნის ლიდერებთან და რატომ არ აწარმოებენ პირდაპირ მოლაპარაკებებს? რატომ არ ჩადიან ევროპის იმ სტრუქტურებში უმაღლეს დონეზე და არ აწარმოებენ მოლაპარაკებებს? და რატომ არის რომ ის ერთობლივი დელეგაციები, როგორც საქართველოს სახელით უნდა გველაპარაკა და შეთქმულების ნაკლები თეორიის შანსი ყოფილიყო, ჩაშალეს ყველა ფორმატი მოლაპარაკებთან და უფრო მეტიც გამოვიდა პატუცემული დინარაძე და თქვა საერთაშორისო ურთიერთობასთან მიმართებით არც ერთ ოპოზიციის ინიციატივას არ გამოიყენა. აი თუ ეძებთ თუ ვინ არის თქვა ჩამშლელი არის ქართული ოცნება, მაგრამ ჩვენ კი არ უნდა ვიცოდეთ ხოლმე ამის შესახებ. ამის შესახებ უნდა იცოდეს თელმა საზოგადოებამ, საქართველოს მოქალაქეებმა. რა შეიძლება თუ დაინტერესდება რა შეიძლება კითხვის პასუხებს გასაჯოროებას, რა თქმა უნდა, ვითხოვდით დასამალი რა არის, რომ ვიცოდეთ ჩვენი ქვეყანა როგორ პასუხობს კონკრეტულ დავალებას თავს, მაგრამ ესეც გასაიდუმლოს, არ არის პრობლემა. თავარია ჩვენ მოგვცენ წევრის სტატუსი, რომ ევროპაში გაწევრიანების საბაბით ვაიძულოთ ქართული ოცნება, რომ დააბრუნოს მიტაცებული ძალაუფლება. მადლობა, და ინფრასტრუქტურის მინისტრი გამოვიდა სასწაულში, ნიშნავს რა კითხვები ექნება? თავარი საკითხი ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან დაკავშირებული არის ის, რომ დაგვიანებულია ყველა პროექტი, ეროვნული მასშტაბის პროექტები, გზამშენებლობასთან დაწყებული, ასევე სხვა პროექტი, უფრო მეტიც აღებული გვაქვს მიზნობრივი თანხები კონკრეტული პროექტებისთვის. ის პროექტები ვერ სრულდება და ამის გამო აუდიტის დასკვნის მიხედვით ვიხდით ათობით მილიონ ლარს ჯარიმებს. ამ საკითხზე ვინ არის პასუხისმგებელი, ასაკითხი მაინტერესებს. და კიდევ საფასაბუთები პროექტებთან დაკავშირებული, რომელიც ჯერ კიდევ არ არის დასრულებული, რომელიც ამ წელს უკვე უნდა დასრულებულიყო.
ამ წერილთან დაკავშირებით ოპოზიციაში ჰქონდა შენიშვნები. Tu შენიშვნები არის გაზიარებული ბოლო ვერსიაში არ მინახია, რა თქმა უნდა, ხაც მოაწერთ. Сергей Боихин. Мы, როგორც ვიცი, ევროპარლამენტში, ჩვენ როცა მას ხოვდით, რომ საქართველოს აუცილებლად გეოპოლიტიკის გათვალისწინებით აუცილებლად უნდა მიეცათ წევრობის სტატუსი საქართველოსთვის, ზოგიერთ ევროპარლამენტარს თუ ვთქვათ, მომუშავე აპარატის წარმომადგენელს ჰქონდა შენიშვნები დემოკრატიის, სიტყვის თავისუფლების, სასამართლოსთან დაკავშირებით და მე არ გამიკვირდება თუ ის შენიშვნები სასამართლოსთან დაკავშირებით, სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებული, შარლ მიშელის დოკუმენტის შესრულებასთან დაკავშირებული, თუ წერილობითად ერთობლივად გამოატანეს ხელისუფლებას. Კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით არის პირდაპირ პოლიტიკური ინტერესი ხელისუფლების, რომ აქტიური ადამიანი, აქტიური მედია მენეჯერი გამოკეტოს საპატიმროში. სხვა შემთხვევაში აუცილებელია ფირმის კუთვნილი მანქანით გადაადგილების გამო, რომელიც ჩათანხმებული იყო ფირმის მფლობელების 90%-იან წილის მფლობელთან, უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე, დააკავო მაშინ ამგობრივად დასაკავებელია ყველა პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე, რომელთა მანქანებითაც თავიანთი შვილები და მეუღლეები გადაადგილეს. ამ თემასთან დაკავშირებით რისკი დიდია, რუსეთის გავლენის გაზრდის საქართველოში იზრდება ყოველ კვირეულად, ამას ხედავთ. მე არ გონია რომ რუსეთმა გაიმარჯოს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენი თავისუფლებისთვის ბრძოლის გზა და თავისუფლების სურვილი უფრო მეტია, ვიდრე ის ხალხი, ვისაც უნდა რუსეთის ჩექმეჯის მოაქციოს საქართველოს. ამიტომ რუსეთი საქართველოში ვერ გაიმარჯოს, თუმცა დამაფიქრებელი და შემაშფოთებელია ის განცხადებები, რომლებიც ძალიან მაღალი დონის რანგის დიპლომატებმა გააკეთეს.